ერთი საოცარი მოგზაურობის ისტორია უნდა მოგვიყვეთ. თუმცა ეს ამბავი სულაც არ უკავშირდება მხოლოდ ისტორიული ძეგლის ან წარსულის რომელიმე მოვლენის აღწერას. ეს შეიძლება ითქვას ნაწილობრივ პოლიტიკაშიც მოგზაურობა, რადგან ეს ამბავი ქართულ პარლამენტარიზმს ეხება. მოგეხსენებათ, პარლამენტარიზმის სამშობლოდ ინგლისია მიჩნეული. 1216 წლის ნოემბერში ინგლისის მეფე ჯონ პირველ უმიწაწყლო ხელი მოაწერა თავისუფლების დიდ ქარტიას და საფუძველი დაუდო ინგლისის პარლამენტს. თუმცა თამამად შეგვიძლია ვთქვათ, პარლამენტარიზმის აკვანი ერთ-ერთი პირველი საქართველოში დაირწა. დიახ, თავისუფლების დიდი ქარტიის შექმნამდე დაახლოებით 9 საუკუნით ადრე საქართველოშიც იყო მცდელობა, რომ ქვეყანა აბსოლუტური მონარქიიდან საპარლამენტო მმართველობაზე გადასულიყო. მაგრამ ინგლისელებისაგან განსხვავებით, კი იცით ჩვენ ქართველები როგორი ემოციური ხალხი ვართ, ქართველებმა მეფისათვის ყველაზე მნიშვნელოვანი უფლებების წართმევა მოიწადინეს. ამან კი საბოლოოდ ამბოხებულთა მარცხი გამოიწვია. ვინ იყო ეს ხალხი? როგორ გაჩნდა შუა საუკუნეების საქართველოში პარლამენტის შექმნის იდეა და როგორ გაბედა მაშინდელმა მეჭურჭლე თუხუცესმა, ანუ მაშინდელმა ფინანსთა მინისტრმა საქართველოს მეფეთა მეფეს ქვეყნის მართვაში შესცილებოდა? უფრო სწორად, მისი ხელისუფლება გაიზიარებინან გაიყო. დღეს მე ამ თავბრუდამხვევი ამბის შესახებ მოგიყვებით და პირველად ქართული ტელევიზიის ისტორიაში გაჩვენებთ იმ ისტორიული პირის სავარაუდო გამოსახულებასაც, რომელმაც ინგლისელებს ადრე საქართველოში პარლამენტის შექმნის იდეა წამოაყენა. საქართველოს ხელოვნების სასახლის ბიბლიოთეკაში მუშაობის დროს სულ რამდენიმე დღის წინ აღმოაჩინე ერთი ძალიან საინტერესო პუბლიკაცია და გადავწყვიტე ეს ამბავი თქვენთვის ჩემი მიმოხილვის ფარგლებში მომეთხრო. ცოტამ თუ იცის, რომ ქართული პარლამენტარიზმის ისტორია მე-12 საუკუნიდან იწყება. საქმე იმაშია, რომ გიორგი მესამის გარდაცვალებიდან მალევე პოლიტიკურ ასპარეზზე გამოვიდა ყუთლუ არსლანი, საქართველოს მეჭურჭლე თუხუცესი, რომელიც ამასთანავე ამირ სპასალარის თანამდებობის დასაკავებლად ემზადებოდა. თუმცა მთავარი აქ სხვა რამეა. ყუთლუ არსლანი თამარისაგან აბსოლუტურად გაუგონარ რამეს მოითხოვდა. ის ითხოვდა, რომ ისანში, იქ სადაც სამეფო სასახლე და თავად მეფის ოჯახი ცხოვრობდა, დაარსებულიყო საკანონმდებლო უფლებებით აღჭურვილი ორგანო კარავი. კარავს უნდა ქონოდა უმაღლესი სამოსამართლო, სამოხელეო უფლებები და ამასთანავე მას შეეძლო თანამდებობების პირების დანიშნა და გადაყენება. მეფე კარვის ხდომებს არ უნდა დასწრებოდა და მას მხოლოდ და მხოლოდ აღმასრულებელი ხელისუფლება რჩებოდა. როგორ განვითარდა მოვლენები, ეს ცოტა მოგვიანებით უნდა მოგიყვეთ, თუმცა მანამდე გერტყვით ერთ რამეს. ყუთლუ არსლანი საქართველოს მეფისაგან ხელისუფლების გაყოფას მოითხოვდა. ეს კი ქართული პარლამენტის შექმნისაკენ გადადგმული პირველი ნაბიჯი იყო. ამ შემთხვევაში კი ძალიან მნიშვნელოვანია ერთი რამ. ამ პუბლიკაციის ავტორი ძალიან დამაჯერებლად მოგვითხრობს იმას, რომ შიდა ქართლში, კერძოდ წედისის ციხის ეკლესიაში მიაკვლია ფრესკას, რომელზეც სავარაუდოდ ყუთლუ არსლანი უნდა იყოს გამოსახული. ახლა მე ჩემს ოპერატორთან ერთად ამ პუბლიკაციის ავტორს გავუვლი და წედისის ციხეში ყუთლუ არსლანის ფრესკის სანახავად წავალ. ჩვენი ავტომანქანა წერეთლის გამზირისაკენ დაიძრა. აქ ჩემს მიერ უკვე ნახსენები პუბლიკაციის ავტორს, ხელოვნებათმცოდნე და მხატვარ ნელი ჩაკვეტაძეს უნდა შევხვდე. მითხარით ახლა სად მივდივართ ჩვენ, რას ვნახავთ და თქვენ როდის ნახეთ პირველად ეს ადგილი? ჩვენ ვიდეთ წედისის ციხეზე. დიახ. ეს არის ტანასა და ვერეს ხეობის გზა ჯვარედინზე მყოფი ციხე და ნახოთ ადგილზე, ძალიან საინტერესო. მე ვნახე პირველად, მე მგონი 2018 წელს. ჩვენი მანქანა ავა? ეს მანქანა ავა, კი. ფეხით მოგვიწევს სიარული თუ მანქანით ვერ მივალთ? თუ მანქანით მივალთ, მაშინ არა, ესე ცოტა ასაცოცებელია. კარგი, ავცოცდე. წედისის გარშემო ლანდშაფტი თითქოს ნახევარ უდაბნოს ჰგავს. თუმცა ეს მხოლოდ დროებითი მოვლენა. ამ ნაყოფიერ მხარეში ხასხასამწვანე გახუნებული ფერებით ზამთრის მოახლოების დროს იცვლება. საოცარი გარემოა, სანამ წედისის ციხისაკენ უშუალოდ დავიძრებით, სოფელში ვარ და უამრავი ისტორიული ძეგლია, სხვათა შორის ისეთი ნაშთებია, რომელიც
ინტერესს აღძრავს მასშივე, როგორც ჩანს ეს ხეობა თავის დროზე საკმაოდ იყო დასახლებული მჭიდროდ. აი ახლა რამდენიმე ფრაგმენტი შემიძლია გაჩვენოთ. არ ვიცი ჩანს თუ არა, მაგრამ მე მგონი ჩანს. აი ნანგრევები, არ ვიცი რისი ნანგრევებია. ჩემს უკან აი პატარა სერზე ეკლესიის ნანგრევები ჩანს. აქვე არის სამოსახლო და ამ სამოსახლოს გვერდით ასევე ნანგრევებია. მოკლედ ეს რეგიონი თავის დროზე დიდარი იქნებოდა, როგორც ისტორიული ძეგლებით, ასევე მოსახლეობით და აქედან გამომდინარე ფაქტია, რომ წედისის ციხეს რეზიდენციას დიდი მნიშვნელობა ექნება. ახლა ჩვენი მანქანა ემზადება იმისათვის, რომ შევუყვეთ მაღლობს და დრონიდან ამ საოცარ ხეობას დაგანახებთ. ჩვენი ყველგან მავალი კლდოვანი ტაფობიდან მალე ვიწრო ხევში შედის. აქ გზა ნუშის ბაღებსა და ბექობებს შორის მიიკლაკნება. მალე გავაკება, დამრეცილი ფერდობით იცვლება და წედისის ციხის კონტურებიც შორს მთის ქანობზე კარგად ჩნდება. აი უკვე ამოვედით. დელი, ეხლა გითხარი როგორ უნდა წავიდეთ? ნაწილი სადაც ჩანს. ხო? ოპტიმალური მისასვლელი აქ არის. აბა გაგვიძახ. გიორგი მიყევი. დას დიდი და გამორჩეული ისტორიული პირის უცხო ასლანის სანახავად. უშუალო ციხესთან მიმავალი ბილიკი საკმაოდ ციცაბოა. თან კლდოვანი მთის ზედ თხემზე გადის. ამიტომაც მის გადალახვას ძლიერი ქარი და ჩამოშლილი ქანები ართულებს. მელი ფხილად ეგრე ადვილად არ არის. ჯერ ავიდეს გიორგი. მერე აკიყვანო შენ და მერე ამოვძვრები მე. გიორგი, ელის უნდა მიეხა. თა როგორი ქარია? ელი თხილა, ძალიან თხილა. კარგად აძვრა. ოჩა, ეხა ნახე. ეს დაიკავე. მოატრიალე. მე ჩოჩემო. მთის კენწეროზე შემომდგარი წედისის ციხიდან საუცხოო ხედი იშლება. ამ ნაგებობის თვალსაწიერში თითქმის მთელი შიდა ქართლი ექცევა. ციხე ასევე ტანასა და ვერეს ხეობებს აკონტროლებდა. გეგმით ტრაპეციის ფორმის ციხე კლდოვანი მასივის ბუნებრივ ფორმასაა მორგებული. იგი დიდი ლოდებითა და ნატეხი ქვებით კირხსნარზეა ნაგები. აღმოსავლეთით საბრძოლო კოშკი მოჩანს. კარგად განირჩევა რამდენიმე სართულიანი სასახლის ნანგრევებიც. თუმცა ჩვენთვის ყველაზე საინტერესო კომპლექსის შუაში მდგარი კამარა ჩანგრეული ორფერდა სახურავიანი პატარა ეკლესია. სწორედ მისი კედლები ჩვენი ქვეყნის წარსულის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური და ამასთანავე იდუმალებით მოსილი პირის გამოსახულებას დღემდე ინახავს. ნახე 2018 წელს როგორც თქვი პირველად როცა ამოვედით და მაშინ არ ვიცოდი თუ ისტორიული პირი იყო გამოსახული და მე საგანგებოდ დავზვერეთ. როგორ მიხვდით რომ ისტორიული პირია? აი ამ წარ ისტორიული პირი გარდა იმისა რომ ჯერთ ეს ტრადიციული ადგილია ამ პერიოდისათვის, მეორე ის რომ შარავანდი არა აქვს, მესამ პოზა და სამოსი და ბევრი რამე. ძალიან საინტერესო ქუდი ახურავს. კი, ნუ ეს ქუდი სოციალური სტატუსი იყო და პერიოდის თავდების პერიოდს ჰქონდათ ასეთი ქუდი. ბევრია ამ შუა საუკუნეებში. ანუ ასეთ ქუდს დიდი თანამდებობის. დიდი თანამდებობის გარდა ამისა ეს სამოსა, ეს პატივი აქვს კლავზე და ეს ნაკარგი საცია. წელში გამოყვანი კაბაცია ხო ნაკა აღარ ჩანს უკვე. იცი რა, ცოტა მრისხანე გამოხედვაც აქვს, ულვაშებიც აქვს. ნუ კი, კი. ამ გაგები თუ შეხედა, ცოტა თანწყობილი არ გამოდის ფიგურა, იმიტომ რომ რას პროპორციული. ხო და არც ძალიან სიმპატიური კაცი ჩანს სხვათა შორის. Ну, შეიძლება ასე თქოს, კი. ყოველ შემთხვევაში ეს არის ადამიანი, რომელიც ამ ძალიან მნიშვნელოვანი ამ ხეობისთვის ძალიან
არსებითად მნიშვნელოვან სტრატეგიულ ტერიტორიას ფლობდა. Да, ეს იყო იმ პერიოდისთვის ბეჭედი, ასე ვთქვათ, იურიდიული და ეს ადასტურებდა, რომ ამ ხეობას ფლობდა ეს ადამიანი და ისტორიული საბუთი იყო, ასე ვთქვათ, ეს გამოსახვა. Да, როგორც ისტორიკოსი, გეტყვი თუ ჩავთვლით, რომ ეს არის უცლო არსლანი, მაშინ ეს არის ის ადამიანი, რომელმაც გაბედა და თამარ მეფეს მოსთხოვა ხელისუფლების გაყოფა. კი, მართალია, ახალი სახელმწიფოებრივი მოწყობის ახალი მოდელი ქონდა. ფრესკაზე დახატული ადამიანის თითქმის გამქრალი გამოსახულების იდენტიფიცირება იქვე შემორჩენილი წარწერითაა შესაძლებელი. ტექსტში ნახსენების სიტყვა არსლანის გამო ხელოვნებათმცოდნე ნელი ჩაკვეტაძე აქ უთლო არსლანის ფრესკის არსებობას ვარაუდობს. ამ ფრესკის დანახვის შემდეგ ისეთი განცდა და შთაბეჭდილება დამრჩა, რომ უთლო არსლანი რაღაცნაირად უიღბლო კაცი იყო. მისი ერთადერთი გამოსახულება, თუ ნამდვილად ეს მას ეკუთვნის, შეიძლება ითქვას გაქრობის წინაშე დგას. რა ვიცით ამ ადამიანის შესახებ? თავიდანვე გეტყვით, რომ თითქმის არაფერი. ისტორიკოსი მას სულ ორჯერ ახსენებს. შეთქმულების ისტორიის აღწერისას ამბობს, რომ ეს იყო ჯორივით ორბუნებოვანი ადამიანი და დამამცირებელ ტერმინს, ანუ უბრალოდ დამამცირებლად შეიძლება ითქვას, სიტყვა ბიჭსაც იყენებს. მოკლედ, როდესაც უთლო არსლანმა მოითხოვა კარავის დაარსება, თამარმა ეს საკუთარი მეფობის დასასრულის დასაწყისად მიიჩნია და თავისი დარბაზის წევრებთან მოთათბირების შემდეგ უთლო არსლანი დააპატიმრა. თუმცა არც უთლო არსლანის დასის წევრები აღმოჩნდნენ, ასე ვთქვათ, ჯაბანი და მათ სამეფო რეზიდენციაზე იერიშის მიტანა სცადეს. აი ეს დაძაბული, დამუხტული სიტუაცია ორმა განსაკუთრებულმა ქალმა, კრავაი ჯაყელმა და ხუაშაკ სოქალმა შეიძლება ითქვას განმოხდა. მათ წინვალე მოლაპარაკებები ჩაატარეს. შედეგი კი ასეთი აღმოჩნდა. მართალია, თამარმა ხელიდან საკანონმდებლო უფლებები არ გაუშვა, მაგრამ დარბასაც უფლებები გაეზარდა. უკვე თბილისში ვართ. ჩვენი მეგზურის, ხელოვნებათმცოდნისა და მხატვრის ნელი ჩაკვეტაძის სამუშაო ოთახში საინტერესო პროცესს უცხერთ. მეცნიერს ქაღალდზე ქართული პარლამენტარიზმის მოთავის სავარაუდო ფრესკა გრაფიკული ასლის სახით ქაღალდზე გადააქვს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან დაზიანებულია სახე, მაინც არის რაღაცა ისეთი, აი სავსე სახე აქვს. შეიძლება რომ პორტრეტული თავის მახასიათებლები წარმოიდგინოს ადამიანს. არის ჩახვეული თმა აქვს იმ პერიოდის მოდის შესაბამისად, მაგრამ ეს ძალიან კარგად არის შემორჩენილი. Ну графикон ახაზე ყოველ შემთხვევაში კარგად ჩანს. მეორე ის რომ ეს თითები კარგად არის გამოწერილი, ასე ვთქვათ, ძალიან ესეთი პლასტიკურად. ცოტა ესეთი ძვალმსხვილი კაცი ჩანს. ახლა შეიძლება პირობით ეს ფარგლებში ახან არის შესრულებული, შეიძლება ამას მივაწეროთ, მაგრამ შეიძლება იყოს პორტრეტული ისე ესეთი მახასიათებელთაგან. ზედისის ფრესკაზე შემორჩენილი უთლო არსლანის სავარაუდო ფიგურას მეტი გამომსახველობა გვინდა შევძინოთ. სწორედ ამიტომაც თანამედროვე ტექნოლოგიებს მივმართავთ და შემონახული წყაროებისა თუ ფრესკის საშუალებით ხელოვნურ ინტელექტს მე-12 საუკუნის საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ბობოქარი და ნოვატორი ადამიანის ვირტუალურ სამყაროში გაცოცხლებას ვთხოვთ. ორთო არსლანთან მიმართებით პროცესი, ასე ვთქვათ, გართულდა, რადგან მხოლოდ ერთი ფრესკა ჰქონდა და ამ ფრესკის მაგალითზე ძალიან ბევრი ვარიაცია განხორციელდა, დაგენერირდა და საბოლოო ჯამში მივედით იმ სახემდე, რომელიც სახეზე გვაქვს, ასე ვთქვათ. მისი ხასიათობრივი მანიშნებლები შენარჩუნებულია, ასე ვთქვათ, გავითვალისწინეთ ძალიან ბევრი ვარიაციიდან დაახლოებით მივედით იმ სახემდე, რომელიც იყო აღწერილი და ეს გენერირებული ფოტო ძირითადად მაინც გათვალისწინებულია ფრესკიდან. ასე რომ წედისის თითქმის განადგურებული ფრესკა მხატვარმა გრაფიკული ასლის სახით შემდეგნაირად შეინარჩუნა. ეს გამოსახულება კი ხელოვნურმა ინტელექტმა აი ასეთ ვირტუალურ ფიგურად გარდაქმნა.
ცხენზე შემომჭდარი ოთლუარსლანი საკმაოდ მკაცრი და შეიძლება ითქვას უხეში გარეგნობის კაცი ყოფილა. ქართული პარლამენტარიზმის უიღბლო ფუძემდებელს, ვინც ის იქნებ სწორედ ამიტომაც ისტორიკოსი ჯორჯ სადარებდა. წედისის ციხის ეკლესიის ფრესკიდან გადმოღებული ასლის ელექტრონულ ვერსიას და ხელოვნური ინტელექტის მიერ გენერირებულ ფოტოს მე ხელოვნების სასახლის ციფრულ არქივში მომავალი თაობებისათვის შევინახავ. მომავალი თაობებისათვის, იმიტომ რომ დაახლოებით 20 წლის წინ ხელოვნური ინტელექტის არსებობას ვერავინ წარმოიდგენდა. ვერც ვერავინ დაიჯერებდა იმას, რომ აი ამ წირი გამოსახულებიდან აი ასეთი მეტყველი ფოტოს შექმნა იქნებოდა შესაძლებელი. ამიტომაც შესაძლებელია ამ მასალის წყალობით მომავალმა თაობამ ყუთლუ არსლანის შესახებ ბევრი რამ შეიტყოს. არა მარტო მისი გარეგნობის, არამედ მისი სოციალური წარმოშობის და რაც ყველაზე მთავარია, მისი რეალური ზრახვების შესახებ. მოკლედ ვიცი ამოვნეთ როგორც ყოველთვის და ძალიან ბევრი საინტერესო დეტალი გავიგეთ, რაც აქამდე არ ვიცოდით. მოდი განვიხილოთ ერთი აზრი მაინტერესებს ნიკოლოს, იგივე თქვათ ხელოვნებაში, თეატრის ისტორიაში, რამდენად დიდი როლი შეიძლება თურმე ხელოვნურმა ინტელექტმა ითამაშოს. იმიტომ რომ მაგალითად აი ნელი ჩაკვეტაძის მაგალითის შემთხვევაში, როდესაც თითქმის გამქრალი ფრესკიდან მან გრაფიკული ასლი შექმნა და შემდეგ ხელოვნურმა ინტელექტმა საოცრად მეტყველი გამოსახულება დააგენერირა, აი აქეთ ჩანს ძალიან კარგად და სხვათა შორის არა მარტო ფრესკის ასლი იყო საჭირო. ისტორიული წყაროების აღწერაც მეუთითებ თქვათ ისო ჯორჯ სადარებს ისტორიკოსი რაღ დამამცირებელ ტერმინებს იყენებს და ამ ხელოვნურმა ინტელექტმა მართლა ძალიან საინტერესო გამოსახულება შექმნა. შენის აზრით, როგორ ფიქრობ, ხელოვნებაში ხელოვნური ინტელექტი კიდევ უფრო დიდ ადგილს დაიკავებს თუ არა? კი, აუცილებლად დაიკავებს, რაც ძალიან სწორად დასაგეგმია, იმიტომ რომ რაღაცა ცოტა საფრთხის შემცველიც არის. საფრთხის კი, აი შეუცნობელი შეცნობაა ჩემთვის, იმიტომ რომ გააჩნია რა კუთხე და ჩაერევა, იმიტომ რომ ხელოვნება არის ის რაღაცა სულიერი ადამიანის ემოციური ბმა, რომელიც ჩვენში თანაგანცდა სიწოს, ანუ კათარზის განგაცნებებს. იქ როგორც კი ჩაერთვება რაღაცა ხელოვნური ინტელექტი, აი სულიერება თუ გაქრება, მე საზოგადოებას ბევრად უფრო ცუდად მოუწევს ყოფა და ამიტომ ამის სწორი მიმართვა არის და სწორი განლაგება ძალიან საჭირო. თორე შეიძლება კი ბატონო გეთახმები, თუმცა წედისის ციხეზეც მინდა ვილაპარაკო. ეს არის შიდა ქართლში ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ისტორიული ძეგლი და ამ წედისის ციხეზე ასვლამ და ამ ფრესკის ნახვამ ასევე ქართული პარლამენტარიზმის ისტორიას თუ რამდენად დიდი საფუძველი აქვს და რამდენად დიდი ისტორია, კიდევ ერთხელ მიმახვედრა, რომ ჩვენი ქვეყნის ისტორია მართლაც ეს არის ამოუწურავი განძის ქვევრი, საიდანაც შეიძლება უამრავი საგანძური ამოიღო. ხო გეუბნებ, ეს არის სოფელი, რომელშიც ვერც კი წარმოიდგინო რამე ისეთი განსაკუთრებული ხდება, თუმცა იმ ციხეში აღმოჩნდა ფრესკა, რომელიც სავარაუდოდ ყუთლუ არსლანს უკავშირდება და ყუთლუ არსლანი ქართული პარლამენტარიზმის ისტორიასთან დგას და ისევ მინდა აი დღევანდელი პოლიტიკურ პერიპეტიებსაც რაღაც ხაზი რო გაუსვათ, რა მაღალი პოლიტიკური კულტურის ქვეყანა იყო საქართველო, ამას რო გაუსვათ ხაზი და გავითვალისწინოთ. კიდევ როდესაც თამარ მეფის ისტორიას გვიყვებოდი, მაშინ ჩვენ გავიგეთ დიპლომატიური ურთიერთობების ისეთი დეტალები, როგორც თქვა არ ვიცოდით აქამდე ნამდვილად. და აი როგორი იყო კულტურა, თქვა როდესაც მეფეს მოსთხოვეს ხელისუფლების გაყოფა, სადაც ამბობდნენ რომ მარტო ერთი კაცი ნუ მიიღებს გადაწყვეტილებას, ყველა მერთად მიმსჯელოდა. მე ამ ამბავში ცი ყველაზე მეტად რამე წონს ქალების როლი, იმიტომ რომ ეკოც მოეწონება ეს ამბავი ძალიან. ანუ ისე დაიძაბა სიტუაცია. თამარ მეფემ ძალიან სამართლიანად ჩათვალა, რომ ყუთლუ არსლანის დასის გამოსვლა ეს იყო მისი მეფობის დასაწყისის დასასრული. თამარი სულ ახალი გამეფებული იყო და წარმოიდგინე, მამაკაცები შეიკრიბნენ და უთხეს, რომ შენ ვერ მიიღებ გადაწყვეტილებას, შენ გეკნება მხოლოდ ვეტოს უფლება. გადაწყვეტილებებს მივიღებთ ჩვენ. და როდესაც თამარმა ეს აჯანყებულები, ეს უპირველესი პირი ფინანსთა მინისტრი დააპატიმრა, ალყა შემოარტყეს სასახლეს, მეფის ოჯახს შიგნით გამოკეტეს და სცადეს მისი აღება. და აი ამ დროს რასაკეთებს თამარ მეფე? იბარებს ორ ულამაზეს ქალბატონს. ეს არის კრავაი ჯაყელი და ხუაშა ქცოქალი, რომლებიც აი ამ აღშფოთებულ, აბობოქრებულ მამაკაცებთან იწყებენ მოლაპარაკებას და იმდენად კარგად განმუხტავენ ამ სიტუაციას და იმდენად წარმატებულად
ჩატარებენ აი ამ თითქმის გამოუვალ სიტუაციაში მოლაპარაკებას, რომ ერთის მხრივ დარბაზის უფლებებიც გაიზრდება და მეორე მხრივ თამარიც თავის ხელისუფლებას შეინარჩუნებს. ამიტომ პოლიტიკაში ქალების როლი ყოველთვის განსაკუთრებული იყო საქართველოში. არც და იყოს, გიორგი, ძალიან დიდი მადლობა.